რატომ არ გადავიღო? თქვენ მითხარით რა? თქვენ სამხედრო ფორმაში ხართან, ეს რა შტაბია? ძალიან გთხოვთ. გადმოდით აქედან, სახლი ჩემი. არა, მე მოგს ინფორმაცია რა შტაბია ეს და. ეს ჩემი სახლი არ ცხოვრობ. და რა ქვია თქვენ, რა გვარი ხართ? ხო, მაგრამ შტაბი არ არის აბა, აქ აჭარი შტაბია. ვეღარ ვიცი რომ სახლია, გაბატონო. ხო, მაგრამ ესეთი ფორმირებები არიან სახლებში განაგებულები, სამხედრო ფორმირებები. ვერ გავიგე, არ შეიძლება რომ მუშაო სადმე ვიყავო ფორმაში? და თქვენი სახელი და გვარი მითხარი და ხო გადაწყდა პრობლემა? რატომ? მიტომ არ ამაზე. ამცხ ხო? კი. რა გوارები ხარ? ზარანდია? და რა ქვიათ? თემური. თქვენი სახლია? აბა მეტყვით და ეჭვები გამიქარწყლეთ მაშინ. რა თქვენი სახლში სამხედრო ფორმირება? არა. რა უნდა სამხედრო ფორმირებას? აბა ვინ ცხოვრობთ აქ? ვინ ცხოვრობ და ოჯახი, რატო მიხევთ? და კარგი თუ აი სოციალური პრობლემა მაინტერესებს ამ ოჯახს? ჩავუძაბო. რამდენი ყავთ აქ ოჯახში? მე, დედაჩემი, მამაჩემი, ჩემი და. მაგრამ დღესდღეობით სახლში არ არიან. და აქ რომ სამხედრო იმას ხედავ ნივთებს? სამხედრო ჩემია. ანუ სამხედროში ვუშაობ. მე ხომ ნახე იქ სამხედრო ნივთებიც რა. ეხ ხო შეიძლება ძალიან ბევრი კითხვა გაჩნდა დღეს. და ძალიან ეჭვებიც რა. ხო, არის ხომ. თუ მოქალაქე ხარ, მაშინ რატომ არ გინდა ამის? მოქალაქე ვარ, აბა, უცხო პლანეტელი კი არა. როგორ სამხედრო ბიჭები დადიოდნენ ახლა შენს ოთახში? ჩემს ოთახში სამხედრო ბიჭები? კი. ორსართულიანი რკინის საწოლიც ნახე. აი, რატომ აფარებ ხელს კამერას? ძალიან გთხოვთ, გათიშე. ხო, არა, და რამდენი მასახში ვიყავით დღეს და ფაქტია რომ ყველა იმალება და როგორც თქვენ ეხლა. ვინ ცხოვრობს ამ სახლში? არა, ძებნები არავინ არ არის. ჰა? ძებნები არ არიან, რატომ უნდა დაიმალონ? ძებნილი რა მე არ მიწყობს ხო? არა, იმალებიან რამოდენ იმას. არა, ნუ ვისთანაც მივედი, სადაც ეხლა ქვეყანა მიცის ხო? ჩაოლებრივ ჭიდრო დასახლებაში არის ეს სახლები. სადაც ნაკირავებია და მარიან ეს ფორმირებები ხო? არა, ამის თანაც არა. ეხა ვინ არის აქ უფროსი რომ მითხრას რამე? არა, ვინ არ არის, არც უფროსი არის, არც უმცროსი არის და არ ამის. კარგი, მაშინ ააპირდა მითხარით რომ არ არის და წავა. არა, რაღაცა ეს არ გადამდგა. რატომ? რატომ არ გადაგიღო? მას მე გეტყვი რომ შემწედი. რატომ? აი გადაგი. არა, არა, ამაი სურათი საერთოდ არ შეიძლება. რატომ? გეტყვი მე სახელს დაგვარს, მაგრამ ეხა არ გეტყვი. აი ეს რო არ გეხება, ესე გაგაჩერებ და გეტყვი ახახებს. აი რატომ არ შეიძლება? არ გიცნობ. მე ვარ თვითონ გასო ისეთი პიროვნება არ მინდა. მე თვითონ ვარ იმისთან პიროვნება, ეს არ მინდა საგანო. ის ესეც მოსქანით ახლა მივიქციეთ ყურადღება და. რა ეს მე არა. ხო და მიხსენი რა. კაცურად არ შეიძლება თქვა. როგორ არ შეიძლება? აბა როგორ გიხარ? და ვინ ხარ თქო მაშინ ბოლოს და ბოლოს? რასმე ვინ ვარ გასო? ფაქტია რომ შეერაღებულია და აი ყველა ნებისმიერს კითხე რა აქ რომ სამხედროები ცხოვრობენ და ვინ ხართ? ცხოვრობ და ადრე.
შეერაღებული ფორმირებები, აი რა რა სათხარც გაერთიანებული. იქ მეორე სამართველოა გასაგებია. თქვენ აი რუსთაველის ქუჩაზე, თქვენ რომელი ხართ? რუსთაველის ქუჩაზე სად? აი იქ. რუსთაველის ქუჩაზე რა ანზასთან. მეორე სამართველოს ბჭებართა 60-დან. ეხა თქვენ? ის. მაგარი ხარ. დამანები რა. რო დამანები რატო ისი ეს არ მინდა იმის რაღაცები. კაი, არ გინდა. თქვი კაცურაც და შევინახე. არ არის აქ შეგეშალა. როგორ არის სამხედრო ხარ? სამხედრო ბიჭები გამოვიდნენ. კაი, მომეტყოდა მაგას მაშინ გაარკვევენ. აი, დიდი.